ერთი დღეა ხონეში ხარ, რა გჭირ შენ? იქ არ გეყო ხონეშა აქ რომ იყო. ვაიმე თირკმელი! რა ჯანდაბა დაგემართა მაგ თირკმელს. აა, ზვიადი მყავდა. მეც არა ვთქვი ამ ხარს კლიენტურა რატო შეუცოტავდა თქო? ყველა ვინც მოვიდოდა ოჰანა მინდა ოჰანაო ჩემზე ამბობდა. აიმე ლაზარე რეკავს. ხო ლაზარე დე. ხო დე. სადა მაგ ფული დე? რა საიდან მოგიტანოთ გავპოსტე თუ რა ვქნა? გოგო იცი რა თემაა? ეხა ინფლუენსერებს უნდა მივწეროთ რომ ამოვგაჯოთ. ბარტერზე მოვიდნენ. აი ეს როა სანდრო კოცი ვიცი. სანდრო კაი ბიჭია განათლებული. ხო, ხაშურიდანა. ხაშურელები მაგრები არიან. გახსოვს ტახიკარდიები რომ გქონდა? ხო. ტახიკარდიის დროს რომ მოვიდა ჩემთან ზურაბა. ხო. რო დამაკუდა. ო, ვერ ვასწორებდით. მერე ძლივს მომხსნეს ბალზამის ხალხმა. აიმე! ქალო, შენ აი ესე პროცესის დროს ფეხზე რატო არ იხდი ხოლმე? რამდენჯერაც შემოვედი და შემოგისწარი, სულ ჩექმები გაცვია და არ გიხურს ფეხები. აიმე, ოჰანა! პატაგრა მაგ დედას ნავს ისეთი პატაგრა მაგ, აი მარცხნივარი წასული მთლიანი ფეხი. რა ვქნა მითხარი? მე მართლა მგონია რომ პატაგრა გაქვს დამანებით. ის გათახსირებული იყო მოსული თავისი კოფიშოპი. ვინა? ჯანდაბა რა ქვია? ვინა? შმაგი. შმაგო. აი ეს თავისნაირი დამპალი წყალყავა მომიტანა, რათ მინდოდა, ანუ რათ მინდოდა. ყავით გამოდის. აი მე დედას პასმა მაგ. დაღulis ბუშტი ხო არ გაწუხებს? არ ვიცი. მე გნახველი რით ვერ მოვიდა. ვაიმე, დედას იტყნავს არა ჩერდება ქალო ადის ჩადის.